Telecompanie მეცხრე არხის საახალწლოდ სოციალურად დაუცველ მრავალშვილიან ოჯახებს ესტუმრა და მათ პატარებს სურვილების ასრულებაში დაეხმარა. Ტკბილეული და საოჯახო ნივთები იმ ოჯახებს გადაეცათ, რომელიც მეცხურ ფესტივალში მონაწილეობისათვის შეირჩა. ვახტანგიშვილების ოჯახი ერთ-ერთი მათგანია, ვინც ტელეკომპანიისაგან საახალწლო საჩუქარი მიიღო. Მრავალშვილიანი ოჯახების არასრულწლოვანი წევრებისათვის საჩუქრები მათი სურვილის მიხედვით შეირჩა. Amahal ganatebas kuya saheli Gilotsav gilotsav choba khatsel Turchala da gazina qiar moklebodet Gilotsav gilotsav choba khatsel Turchala da gazina qiar moklebodet მეცხრე ფესტივალის წინა დღეებში მიმყოფებოდი ვახტანგიშვილების 4-შვილიან ოჯახში. Ადგილზე გავეცანი მათ სიტუაციას, მათ მდგომარეობას, ჩემთვის მართლაც დიდი პატივი იყო მათ ოჯახში სტუმრობა. ჩვენ სიუჟეტიდან ალბათ ახსოვს მაყურებელს, რომ ისინი საკმაოდ ხელმოკლე ცხოვრობენ. ამიტომ მეცხრე არხმა გადაწყვიტა ის სურვილები შეესრულებინა მათთვის, რაც პატარებმა მეცხრე არხთან გაამშყალნეს. მადლობა უფალს დღემდელი დღისთვის. Телекомпания მეცხრე არხმა ძალიან სასურველი საჩუქარი გაუკეთა ჩემ შვილებს. Მადლობას მოგახსენებთ. Მე ვფიქრობ, რომ ლოცულობ, რომ საქართველოში არ იყოს გაჭირებული ოჯახები, არ იყოს გაჭირებული ბავშვები. Მე მინდა, რომ ყველა ბავშვს ასე ბედნიერად ჰქონდეს ახალი წელი. Მე ტელეკომპანია მეცხრე არხმა მაჩუქა ფოტოაპარატი, ძალიან გახარებული ვარ. მეცხრე არხისაგან საახალწლოდ კვახაჯელიძეების მრავალშვილიანი ოჯახიც დასაჩუქრდა. სახატავი ნივთები, წიგნები და საოჯახო ტექნიკა იყო შვიდი პატარა სურვილი. პატარებმა ნატურა მეცხრე არხის ჟურნალისტ თაკო ფეიქრიშვილს გაანდეს. კვახაჯელიძეების ძირითადი შემოსავალი სახელმწიფოსაგან მიღებული სოციალური დახმარება. როგორც თავად ამბობენ, თანხამათი არსებობისათვის საკმარისი არ არის იმისათვის, რომ შვილების რჩენა შეძლონ ოჯახის უფროსებმა, ბანკიდან აღებული სესხით ვაჭრობა დაიწყეს. Ახლა ჩვენ კვახაჯელიძეების ოჯახში ვიმყოფები. Ტელეკომპანია მეცხრე არხი შეეცა და ოჯახის 7 მცირეწლოვანი ბავშვისთვის სურვილები აესრულებინათ, რაც მათ ტელევიზიას გაანდეს. ახლა თუ ველოდით, რომ მოვიდოდა ტელევიზია? Არა, ნამდვილად არა, ნამდვილად. ტელევიზორში ხა გადაცემები რომ მიდიან და რაღაცა მილოცებია და რაღაცა ძალიან მიხარია ხოლმე, რომ ასე ყურადღებას უთმობენ მრავალშვილიანებს, სოციალურად დაუცველებს და დიდი მადლობელი ვარ, რომ თქვენს ჩვენი თავი, ჩვენი ოჯახი გაგახსენდათ და წვლილი შეიტანეთ და დაგვეხმარეთ. კვახაჯელიძეებისა და ვახტანგიშვილების მრავალშვილიანი ოჯახების მსგავსად მეცხრე არხმა ახალი წელი ბალახაძეების ოჯახის პატარა წევრებსაც მიულოცა. მათთვის გადასაცემად ტელეკომპანიამ საყოფაცხოვრებო და სასწავლო ნივთებიც ასევე ოჯახის პატარა წევრების სურვილის ამბში არჩია. ყველაზე პატარა დათო ბალახაძე მეხუთე კლასშია, უყვარს კლასგარეშე ლიტერატურის კითხვა და ხატწერა. ახლა ჩვენ ვიმყოფებით ბალახაძეების ოჯახში. ტელეკომპანია მეცხრე არხმა გადაწყვიტა ამჯერად სწორედ ამ ოჯახისათვის მიელოცა ახალი წელი და ერთი წინა საახალწლო დღე გაელამაზებინა ჩვენ ოჯახს. გადავეცით საჩუქარი, ოჯახის პატარა წევრებს ტკბილეული და წიგნები და ის რაც მათ სურდათ. მე მიყვარს ყველაზეძან ხუთ კუნჭულა და ვკითხულობ კლასგარეშეც. ზოგჯერ სკოლაში ხდება ეს მოთხრობა. ძალიან მიყვარს წიგნების კითხვა. ერთმა დაგლოცოთ და გაგაძლიეროთ ყველა, ვინც თითოეული ცირეცაც კი გაიღეთ საჩუქრად. ესეთი ხალხისთვის. ტელეკომპანია მეცხრე არხმა სოციალურად დაუცველთა ბაზიდან სამი ოჯახის შესახებ ინფორმაცია ივლისის თვეში მოიძია და საქველმოქმედო სახის ღონისძიებებით მათთვის დახმარების გაწევა ამის შემდეგ გადაწყვიტა. მეცხრე არხის გენერალური დირექტორი ამბობს, რომ პირველი ნაბიჯები გადაიდგა და იმედოვნებს, რომ მომავალში ტელეკომპანიას სხვა ორგანიზაციები შეუერთდებიან. კომპანია გალაქსთან და ახალგაზრდული ცენტრთან ერთად მართალია გრანდიოზული საჩუქრები ვერა, მაგრამ მცირედი სიურპრიზის გაკეთება მაინც მოახერხეთ და ძალიან დიდი სურვილი გვაქვს, რომ ისევე როგორც მეცხრე ფესტივალი, ასევე სოციალურად დაუცველი მრავალშვილიანი ოჯახების დახმარება ტრადიციული სახე მიიღოს. ტელეკომპანია მეცხრე არხმა საქველმოქმედო ღონისძიებების გამართვა ივლისის თვეში დაიწყო, მაშინ როცა სამცხე-ჯავახეთის მასშტაბით პირველი საქველმოქმედო ფესტივალი ახალციხის ციხის ტერიტორიაზე მოეწყო. მეცხრე არხის მაყურებელმა ბალახაძეების, კვახაჯელიძეებისა და ვახტანგიშვილების მრავალშვილიანი ოჯახები სწორედ ტელეკომპანიის საშუალებით გაიცნო. ფესტივალზე პატარებმა ტელეკომპანიის სპონსორებისაგან სხვადასხვა სახის საჩუქრებიც მიიღეს.